ეს უკვე ყველაფერი ნათელია, მას შემდეგ რაც ჩვენ ვიხილეთ კიდევ ერთხელ ორი დღის წინ თელავში ქართული ოცნების შეკრება, სადაც მასიურად მიმდინარეობდა ადამიანების ძალით მოყვანა ამ შეკრებაზე და ამ შეკრებაზე მოვისმინეთ ისტორიის უცოდინარი ერთი არსების, ბიძინა ივანიშვილის განცხადებები, რომელმაც ისაუბრა და თვითონ ახსენა აღამახმად ხანი და მე მას ვეტყვი, რომ ის არის სწორედ თანამედროვე შაჰაბასი კახელებისთვის და თანამედროვე აღამახმად ხანი ჩვენი ქვეყნისთვის, რომელმაც ფაქტობრივად ფეხქვეშ გათელა ქართველი ხალხის როგორც უფლებები, ისე მათი ყოველდღიური ცხოვრება. ხელისუფლება მიატოვა ხალხი, ხელისუფლება მიატოვა სოფელი. სოფლებიდან მიმდინარეობს მასობრივი ემიგრაცია ადამიანებისა, სადაც ფაქტობრივად მუშა ხელი აღარ არის დარჩენილი და ეს ყველაფერი შექმნა 12 წლის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის მაფიოზურმა კორუმპირებულმა მართველობამ. ერთადერთი გამოსავალი, რაც დღეს არის დარჩენილი, სწორედ არის 26 ოქტომბერი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველა ერთად, ქართულ ხალხთან ერთად გავიმარჯვებთ 21 ოქტომბერს და გამოვიყვანთ ქვეყანას იმ განსაცდელიდან, იმ გაჭირვებიდან, იმ უბედურებიდან, რომელშიც ჩააგდო ბიძინა ივანიშვილმა. არ უნდა დაუშვათ, რა თქმა უნდა, ჩვენ რომ ქვეყანა აღმოჩნდეს იზოლაციაში. სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ დარწმუნებული გამარჯვებაში 26 ოქტომბერს მე მინდა უთხრა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კახეთის მოსახლეობას და რა თქმა უნდა მთელი ქვეყნის მოსახლეობას. გამარჯვებისთანავე ჩვენ დავიწყებთ სასწრაფო აქტიურ მოლაპარაკებებს ევროკავშირთან, რათა ჩვენ მივიღოთ ყველა ის სიკეთე, რომელსაც გასცემს ევროკავშირი თავისი წევრი და კანდიდატი ქვეყნებისთვის. ჩვენ ამის მაგალითები გვაქვს, მაგალითად პოლონეთის შემთხვევაში, როდესაც პოლონეთი გახდა ევროკავშირის წევრი, მხოლოდ პოლონეთმა 10 წლის განმავლობაში მიიღო 256 მილიარდი ევრო, იმისთვის რომ იქ მოხმარებოდა ადამიანების უკეთეს ყოფას. გამარჯვებისთანავე ჩვენ მივიღებთ 14 მილიარდ ევროს, რომელიც სწორედაც მოხმარდება იმ საჭიროებებს, რაც რეალურად ჭირდება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. პირველივე წელს, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი იქნება ჩვენი სოფლის მეურნეობის მიმართულება და სწორედ ამიტომ ჩვენ თავაზობთ სოფლად მცხოვრებ ადამიანებს ყოველთვიურ 300 ლარიან დახმარებას, რათა მათ ელემენტარულად შეძრონ იმ გაჭირვებიდან გამოსვლა, რომლითაც მათ არ აქვთ დღეს საშუალება, რომ დაამუშაონ მიწები. რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია ქვეყნიდან წასული ემიგრაციის მხარდაჭერა და ჩვენ შევქმნით 1 მილიარდიან პროგრამას, რომელიც არის პირადად მიხეილ სააკაშვილის ინიცირებული და სწორედაც ჩვენ დავეხმარებით ამ 1 მილიარდით, რომ ემიგრანტებმა შეძლონ საქართველოში დაბრუნება და მათ მიეცეთ ელემენტარულად იმის საშუალება, რომ ოჯახები არჩენონ. 26 ოქტომბერი არის დღე გამარჯვებისა, 26 ოქტომბერი არის დღე ქართველი ხალხის გამარჯვებისა და 26 ოქტომბერი არის დღე ქვეყანაში გაჭირვების, უბედურების, შუღლის, ბოღმის და იმ ყველაფრის, რასაც გადმოსცემს ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება, ამ ყველაფრის დამარცხებისა.